მოგესალმებით მეგობრებო, ისევ და ისევ გილოცავთ ახალ წელს. დავესწროთ მრავალს ჯანმრთელად და ბედნიერად. მე გარგონვენი წარმოგიდგენთ 2024-ის გამონათქვამები. ნახოთ როგორ გაიქცევა ვიდეო. წარმატებები. მოდით, ერთად გავამთელოთ. ვნახოთ რა გამოგვივა. ამ ნაშრომის შეფასება მე თქვენთვის მომინდია. ეს ნაშრომი ჩემზეა, ლაიქები თქვენზეა. ასე გადაურჩა მონსტრი ჩამოწერას. კორვაიძე ოპერაცია მშვიდობით დამთავრდა. ასე დაუბრუნდა პაციენტი თავის მოვალეობას. ესეც ასე. ასე ჩაედგა მერსედეს ახალი სიცოცხლე. წარმოგიდგენთ აუდის ძრაოს 4-დან 0 ორი ტური. ჩამოვიდა ამერიკიდან დაზიანებით. ნახოთ ქირურგიული ჩარევა როგორ დამთავრდება. BMW-ს ბლოკი. ერთი პრობლემა, ორი პრობლემა, სამი პრობლემა. ტესლას სახე აიღო. ჟუკზე პრობლემა. ადგილზე გვარდება. Land Rover-ის დეფორმირებული ცილინდრი დაექვემდებარა აღდგენას. დრიფტ-ქარის გაგრილების პრობლემა მოგვარებულია. რუბიკონის რას დადგა? არგონმენთან განახლდა. მოგესალმებით გამომწერებო. გილოცავთ բարბარობას და დაესწარით მრავალს. დღევანდელ დღეს რუბიკონსაც მოუვარდა ერთი დიდი პრობლემა ზეთის ფილტრის სამაგრი ადგილი. მოგესალმებით. დიდი ხნის ტანჯვის შემდეგ 23 წლის BMW-ს ბლოკი როგორც იქნა დაფქაში გავიდა. მოგესალმებით გამომწერებო. გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. გისურვებთ ჯანმრთელობას, ღვთისწყალობას, ერთიან ქვეყანაში ცხოვრებას. ამასთან ერთად, მომავალი წლიდან გოლფ 3-ის გადაცემათა კოლოფი კვლავ დაუბრუნდება თავის საქმიანობას.